Ornelli Kekelidzis სახელობის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ხელოვნებათმცოდნეობის განყოფილების ხელმძღვანელი ქალბატონი ნინო ქავთარია. დილობშტობისა ქალბატონი ნინო. მოგესალმებით, მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ვცდილობთ, რომ მუდმივად, ასე ვთქვათ, გავაცნოთ მაყურებელს ის პროექტები, რასაც ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი ახორციელებს, ასევე გავაცნოთ თითოეული განყოფილების მუშაობა. უფრო კარგად ვიცოდეთ, მე მგონი მნიშვნელოვანი არის ის ფუნქცია, თუ რაც აქვს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს და ამ შემთხვევაში ყურადღება შევაჩერეთ ხელოვნებათმცოდნეობის განყოფილებაზე, რომელსაც თქვენ ხელმძღვანელობთ. თუ შეიძლება, რომ მოუყვეთ მაყურებელს, რა პროექტები ხორციელდება და ზოგადად რა არის ფუნქცია ამ განყოფილებისა. ახ მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ხელოვნებათმცოდნეობის განყოფილება შეიძლება ითქვას, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდა განყოფილებაა. ის 2010 წელს დაარსდა, თუმცა ხელოვნებათმცოდნეობითი კვლევა საკმაოდ დიდი ხნის მანძილზე მიმდინარეობდა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, რომელსაც ქალბატონი ელენე მაჭავარიანი წარმართავდა და სწორედ აი ამ ბაზაზე 2010 წელს მუხდა ახალი განყოფილების დაარსება. შეიძლება ითქვას, რომ აი ამ განყოფილებამ გარკვეულწილად მოახდინა ერთგვარი გაერთიანება იმისა, თუ რა იყო მანამდე გაკეთებული და დაიწყო უკვე ახალი პროექტების განხორციელება, რომელიც უკავშირდებოდა ძირითადად ქართულ ხელნაწერებში ჩართული მინიატურული მხატვრობის შესწავლას და არა მარტო მხატვრობის, არამედ ასევე ყდების შესწავლასაც და ამას განყოფილების თანამშრომლები წარმატებით ასრულებდნენ. ის პროექტები, რომლებიც განხორციელდა ამ წლების განმავლობაში, ძალიან მრავალფეროვანია და სხვადასხვა კუთხით წარმოაჩენს ქართული წიგნის მხატვრობის განვითარების ისტორიას, მოყოლებული ყველაზე ადრეული ძეგლიდან მე-19 საუკუნის შუახანებამდე. განსაკუთრებით საინტერესოა პროექტები, რომლებიც უკავშირდება მონაცემთა ბაზის შედგენას. ეს არის ქართულ დასურათებულ ხელნაწერებში ჩართული მინიატურების მონაცემთა ბაზა და აი ამ პროექტის ფარგლებში მოხერხდა ის, რომ პრაქტიკულად არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მსოფლიოს სხვადასხვა ბიბლიოთეკებში დაცული ქართულ ხელნაწერებში არსებული ეს მხატვრობა შეგროვდა, დაალაგდა და გაკეთდა ერთიანი ბაზა და სულოს უკვე თავისუფლად შეუძლია აი ამ მონაცემების, ასე ვთქვათ, ნახვა. უკვე მალე ის, ასე ვთქვათ, ინტერნეტშიც ჩაირთვება. საინტერესოა ასევე, რომ უამრავი, ასე ვთქვათ, კვლევა გამოიცა ამ პერიოდის განმავლობაში. ერთ-ერთი ბოლო გამოცემა არის ახალი აღთქმის სიუჟეტები დასურათებულ ქართულ ხელნაწერებში, ასევე საინტერესოა ბიბლიური სიუჟეტები ქართულ დასურათებულ ხელნაწერებში და ამდენად სხვადასხვა მიმართულებით კვლევა, რომელიც მოიცავს არამხოლოდ ვთქვათ იკონოგრაფიული თავისებურებების შესწავლას, არამედ სტილისტურ მხატვრული, ასე ვთქვათ, მახასიათებლების წარმოჩენას, არის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება ხელოვნებათმცოდნეობის განყოფილებისა. სამომავლოდ რა გეგმები გაქვთ, თუ შეიძლება ამასაც რომ გვესაუბროთ, ის პროექტები, რომელსაც სამომავლოდ თუნდაც სხვა განყოფილებებთან ერთად აპირებთ? ჩვენი განყოფილება გარკვეულწილად თანამშრომლობს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის სხვა განყოფილებებთან, განსაკუთრებით მჭიდრო კონტაქტი გვაქვს კოდიკოლოგიისა და ტექსტოლოგიის განყოფილებასთან და ამდენად აი ამ განყოფილებასთან ერთად ჩვენ გეგმავთ ახალი პროექტების წამოწყებას და ასევე რესტავრაციის განყოფილებასთან. გვაქვს რაღაც ახალი ჩანაფიქრი, რომელიც, ასე ვთქვათ, შეისწავლის ქართულ ხელნაწერებში გამოყენებული მინიატურებში გამოყენებული პიგმენტების ქიმიურ კვლევას. ესეც ერთ-ერთი რაღაც ახალი ნაბიჯი იქნება აი ამ კუთხით და ასევე ვთქვათ, იგივე კოდიკოლოგიის განყოფილებასთან ძალიან მჭიდრო კავშირი გვაქვს, როგორც გითხარით, და გვაქვს, ასე ვთქვათ, მულტიდისციპლინარული კვლევების მთელი რიგი, მთელი, ასე ვთქვათ, სხვადასხვა პროექტები, რომლის განხორციელებასაც ვთქვათ მომავალ ამ, ასე ვთქვათ, ვაპირებთ ამ მომავალში. და აი პროექტების დასასრულს თუ გაქვთ ხოლმე, ვთქვათ, პრეზენტაცია, გამოფენის მსგავსი, რომ საზოგადოებამ, ფართო საზოგადოებამ უფრო მეტად შეიტყო, ვთქვათ, რასაც აკეთებს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს დიდი პრეზენტაციები ყოველთვის, გვაქვს ძალიან უხვი საილუსტრაციო მასალა გამოფენების სახით და ასევე გვაქვს პუბლიკაციები ალბომების სახით. ამდენად, ვთქვათ, ის, რასაც ვაკეთებთ, საბოლოო ჯამში ფიქსირდება როგორც გამოცემით, ასევე გამოფენით. და ახალგაზრდები რამდენად არიან ჩართულები? სტუდენტები, ასპირანტები, რაც ნახევარი ხელოვნებათმცოდნეობის განყოფილების არის ახალგაზრდები, ისინი დოქტორანტები არიან და საკმაოდ წარმატებულად განაგრძობენ აი ამ კვლევას. საინტერესოა ისიც, რომ ყავს რაღაც სტაჟიორების ჯგუფიც, მაგისტრანტებით, რომლებიც მუდმივად მუშაობენ ქართულ ხელნაწერებზე
და შეიძლება ითქვას, რომ ხელნაწერთა კვლევა ერთ-ერთი ყველაზე ნაკლებ შესწავლილი დარგია ქართული ხელოვნებათმცოდნეობის და ყოველი ახალი, ასე ვთქვათ, ადამიანის გამოჩენა აქ ძალიან მნიშვნელოვანია. იმდენად რამდენადაც საკვლევი მასალა არის ძალიან დიდი, ძალიან საინტერესო და ამდენად თქვა ჩართულობა როგორც დოქტორანტების, მაგისტრანტების და თქვა სტუდენტების ძალიან მნიშვნელოვანია ამ კუთხით. რა უნიკალურ, ასე თქვა, ხელნაწერებსო მასალას აი რაღაც გარკვეული კოლექციის სახით განსაკუთრებული რაც არის თქვენ. შეიძლება ითქვას, რომ ყველა განსაკუთრებულია, მაგრამ განსაკუთრებით საინტერესოა აი მე-11, მე-12, მე-13 საუკუნის ხელნაწერები, თქვა იგივე ალავერდის ოთხთავი, იგივე გელათის სახარება, ჯრუჭის ოთხთავი, მოქვის ოთხთავი, რომლებიც აი ნებისმიერ კოლექციას დაამშვენებდა მსოფლიოს მასშტაბით. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. წარმატებას გისურვებთ, წარმატებას ვისურვებთ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს და რა თქმა უნდა თქვენს განყოფილებას. შევახსენოთ მაყურებელს, ჩვენი სტუმარი იყო კორნელი კეკელიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ხელოვნებათმცოდნეობის განყოფილების ხელმძღვანელი ქალბატონი ნინო ქავთარია.